emoji. Cadê? Emoji. იაბა გადაგიღო ერთი წამი. ჯადი დედა. არირბინო. აი ესე. დედი გავიჩი. მომხედე აბა. ხელი ამიწე. კოცნა? კოცნა? ჰალო. მიყვარხართ? მიყვარხართ? გვისი. გვისი. ჯადი. ჯადი დე. არირბინო დედიკო. აი ესე წადი. დედი არირბინო მანქანა დე. ეგე ნახე წინ ძაღლიც არის და მანქანაც ფრთხილად წადი. არირბინო ნახე მე შენ გადაგიღებ, კარგი? არირბინო აქეთ დედი, ნახე? აი აქეთ დე. ყოჩა. ხომ დედი გავის თუ? ხო დედი. აი, ისეთ ნახა ადამიანი და იმას დაუძახ. გამარჯობა. გამარჯობა, რა გინდა? რა? მოუბრუნდით? აი, მას უყურეთ. ამას უყურეთ. ვინ არის? საიდან მოვიდა? ტრანსანა. წადი დე. მოიტანე. ხადა წადი დედიკო. მოიტანე ფეგნაჰინე ისეროა. მამიკო მოიტანა დედიკო ის დილით და შენ შეგინახეთ რომ გეძინა. თხილად. ამანთებითონ სინათლე. მაღაზიაში იყავით ზეთ ასე ვა ეს ჩუბაჩუბსები. დავხსენიანათ. აჰ. კონკრეტ ანიკო დეიდასთან ვიყავი და გეგა სად ო დედიკო მაგ მოგვიდა ანიკო დეიდასთან არის 20 და 70 თეთრის ეხარაც მოვიტანე გეთბეთაგე სასუფე 5 ეს აი ეს გეგას უყვას ხილიანი ეს მოვიტანე და ეს თევზი მე რომ მიყვარს აი ეს წითელი თევზი მოვიტანე არ ვიცი რამდენი ცალია მაგრამ 10 და 55 თეთრის იყო მარტო ეგ და ეს კოკაკოლა ჩანიკო დეიდას ხო ამას ჩავაგდებ ერთი წამი ეგა გოდესი შეინახე, არ გაუხსნა და ეს ავიღე იმისგან, რა ქვია, ჟოზადეიდასგან ეს და სამი ჩუპაჩუპსი. ხო, მოგეთ რამდენი სარი არ ვიცი, სადღაც 5 ლარამდე იქნება, იმიტომ რომ ეს სამი ან სამ ნახევარი მაინც და ეს ჩუპაჩუპსი. ხო, მე მოგეთ 5 ჩავწერ. 9 ლარი გმართებ და და მე მითხა კიდე ორი და რაღაცაო და არ მახსოვს ორი და რაღაცის რა. მოხაც დავეკითხები ახაც ძინავს და ამიტომ არ მინდა გავაღვიძო მე დავეკითხები მოხაც ორი და რაღაცის რა იყო. მე არ მახსოვს მეჯერ რომ მივედი ერთხელ მივედით. თეილი არ მქონდა, ამიტომაც დასარეცხები არ მაქვს გარეცხილი. უნდა გავარეცხოთ მოკლედ ეს 15 აწერი ალბათ 15 მეტრია აქანა აქ კონდეს რამე მინდა გავაკეთოთ კბილი და არ ვიცი
როდის გავაკეთებ რამეს? აი მე როგორი ხელია ხო ხო უყურეთ. ეს ნამდვილი ფერი არ იქნება. სამ ხელი. სულ მეგონა რომ მქონდა. ესი ხალე, ანუ ვიტოვებ ხოლმე ყველას არ ვასხა. მეგონა რომ მქონდა და არ მქონია. მაღაზიაში რომ მუშაობდი. ანუ თან ის ფლობელიც მას ამბობდა ხოლმე რომ აი ესეთი გამყიდველი გოგო მინდა მყავდეს, რომელსაც აი ადგომა არ დაეზარება, თუნდაც იკითხოს ადამიანმა რამე. ადგომა არ უნდა გეზარებოდესო. ეგრე ამბობდა ის ქალი. და მაგიტომ დამაწყებია მე მან მუშაობა. ინკამა მოგლეთ. ვერ დავამხარე. ხო და მეც რო უყურებ მაღაზიაში, ასეთ პატარებში კი არა, დიდებში ეზარებათ. უნდა ეხვეწო კონსულტანტებს, რომ მოვიდნენ და მოგაქციო ყურადღება. ჩემ დროს კიდე მე აი თბილისში რომ მუშაობდი ძვირფასება მახსოვს რომ კლიენტი ანუ შემოსული ადამიანი უკმაყოფილება გამოთქვა რომ ანუ კუთში დაყვები ანუ ქურდი არა ვარო მე ოდა რა ზამყვები კუთშიო მაგრამ მე რა ვიცი წინასწარ ქურდი ვინ არის ქურდ სხვა რა წერია რომ ქურდია ან ვის აწერია ვინ არის ან რა არის მოკლედ და ამიტომ მე ვეუბნები ამ ქალბატონს რომ არანაირად მე ხელს არ შეგიშლი თქვენ და არც გიშლით, უბრალოდ მე ვასრულებ ჩემ მოვალეობას. რაც მაგ დაკისრებული და მომიტრიალდა იქ მა ლუქსში რომ მუშაობდი და ეს ქალი მეუბნება რომ აუცილებლად უნდა ვნახო შენი მენეჯერი ან დირექტორი და საყვედური უნდა ვუთხრა შენზე. ვუთხარი რომ არ არის პრობლემა, თუ გინდათ ნომერსაც მოგცემ. თუ კიდე ახლავე დაგალაპარაკებთ, თქო და მიყურებდა ეს თალი, რომ ეუთხარი, რომ ეს არის ჩემი მოვალეობა. მე ეს ვარ დავაკეთო, მე მივიღებ საყვედურს. სუ ამ სიამოვნებს მეთქი, რომ ყველა ადამიანს რომ კუჩში ვდიო, მაგალითად. და სულ აი ეგეთი რო ხარ გაღიმებული. რაც არ უნდა პრობლემა ხონდეს, ეგ იყო, რომ თქვენი პრობლემები დატოვოთ უნდა საფში და აქ უნდა მოიქცე ცოტა ისე რა, თბილად, კბილად ადამიანი რომ შემოვარო, ეს სიამოვნოს შემოსვლა ცოტა. მოკლედ. არ მოსწონდათ ხოლმე ესე კუჩში დევნა ადამიანებს. რა წესია კუჩში რომ დამყვებიო? ეხლა ოკეი. ძვირფასებო, აგერ სამსუკლია 25 წუთი. ეს ბავშვები თევს არ მიეთმევენ, ამიტომ მე თევსს ორ ცალს ავიღებ, იმიტომ რომ იქნებ ერთი მუხას მოუნდეს, ყემალი არის. და ეს ავიღებ ჩემთვის. აი ეს ერთი დიდი მუხასთვის და ის ჩემთვის იყოს. 2 4 6 8 9 ცალი დარჩა. დაიცა. აი ეს კითხავ მე ორი უნდა წეს. მუხა. ფერში და მუხა. შეგა. აა. შეგა. ო არიცი და მაშინ არ შეძობებს. ერთ შეგიწვა მაშინ. გაიგე, გეყოფა მე ერთი. ამ ცემს პასუ. და მე კიდე ძველი ის არ მინდა მე შემწვარო, თუ გავაკეთო. მოკლედ 8 ცალი შევინახო და ეს იყოს. შევწვა. სულიე. თეზი ბრინჯთან. ო, დაიცათ. მეორე პარში უნდა ჩავდო, თორე იქ მეწესო, ყველთან ჩავდო.
მეორე და მეხანაშიც ჩავდე. გონი მაშა ჩარქეს. პირველად მოხდა, რომ ესენი ახლა რუსულადაც მაშა უსმენენ, უყურებენ. აი ასე, იმედია არ გაუშვებს სულს. ყველი ცელოფანშია, მაგრამ მაინც. ესე, ჩემო ძილფასე. ეხა ამას მსხავში ჩავალ ბობმე რო გავღვეს. რომ ნახეთ ეხა რას ვაკეთებ მე. 12 საათზე ხო მივირთვი? 4-ზე მივირთვ. იმას ციციბულას და 4-ის ნახევრისკენ მივირთვ, იმიტომ რომ შეა. ციციბულას და კვერცხს და ბრინჯს მოხაშავ. და ბრინჯის და თევზს გავსინჯავ ერთად. თუ როგორია, იმიტომ რომ მე არ მიჭამია, თუმცა ციციბულასაც შეიძლება. მოგეთ ნახოთ რა, რომელიღაცას შევჭამ. ძალიან მაინტერესებს, რომ გავსინჯო. იცით, პურს არ მივითმე. ამიტომ ეს მაინტერესებს ძალიან. ეხა მოვლეცხავ მე აქ. რაც დავსვარეთ იმათ. ხო და მოვალ მერე. ეს ასე იყოს. ეხლა გავრეცხოთ. გავრეცხოთ და მოვალ. ამოვრეცხე. ცირფასებო. ისიც კატოფილიც გავრეცხე დამჭერი. იმას ვქენი. მარილი მოვაყარე. ეხა შევუწვავ ამათ კატოფილს და მე ძალიან შეამოვქენი. ძალიან მე გავიკეთებ ჩემს ციციბულას და კვერცხს. ანა მე იმას ვისავ. მე თევს გავაკეთე. მასობაში. ამინა ხელი ჩაყვა ტკივა ეს. ამე თან მარილიანი რო არის. ამეწובה და არის. ეს ოლეინა 4 და რაღაცა მეტა ხო? მე მაგალითად არის რომ ეს ისეთებში განსხვავებას პროექტში გასვლამ და ვერ ვიკითხავ. კი, იგულოგე. ზვირი არის, მაგრამ მე ვხედავ განსხვავებას და რა ვქნა. იდათ. ჩემი თავი. აუბოდიში. ეს ჩემი აფა. აჰა.
მეკიდან ეს პატარებია ყოველთვის ქვემოთ დებ და ამიტომაც მე სულ ვეძებ თითქოს და ქვემოდან რო ამომა ორი კვერცხი მე რა უნდა მიჩუნა? საწმელი უნდა მიჩუნა. აჰა. რა უშვი? ძალიან ვაშრობ, მე არ მიყვარს ხოხლო. იმიტომ რომ კვერცხი სადაც დავის თევჯერს ქვია და ხოხლო კვერცხი ექიმებს რომ არ არის კარგი, არის მომნებელი, არ ვიცი. ეხანო მოისმინო ხოხლო. აი რა ფეთან, ტელეფონში იმერამეს ქუში უყურე ზუსტად. არის გარკვეული ხარ. რა შეგხარ? ხო, თუ არის ეს. აი, მოდი, შენ შეკანი თამაში. წამოიღე შენი სათამაშოები დედი. ოკეი, ადა ძანო ხერი ბავშვი ხარ დედიკო შენ. წამო დედიკო აქ ითამაშე შენ ჩემთან. ო, არ ვიცი, არ ვიცი, ან ან ისეთი ბავშვია, ადა, უხტო. სათამაშოები თუ რამე არის, სულ იმას უნდა. მოგეთ. აი, ან ისეთი. ეფექტი შეუძლია გიფას ეს კარგია, მეორე კითხვის ეს ცუდიაო და რომელს უნდა დაუჭერო არის? მოგეთ. აი, ამის ხმარი რომ მინდოდა. მეტი არაფერი. ამიტომაც ის მოვისმინე. ის გას რაღაც ერთ რო ვისმენ, ცდილობ რო გავაზიარო, მაგრამ არ ვიცი არ მახსოვს გავაზიარე თუ არა. და ვერ მოგაწყდა. მაგიტომაც. უბრალოდ ვაცხელებ შუაზე გავყოფე ხა ამას. შეიძლება ბრინჯის მოხალშა დამეზაროს და ციციბურასთან ცადო. მოკლედ აი შუაზე გავყავი. დედიკო
მოგდეს. აი, ესე გამოიყურება შენი საუზმე. სადილი საუზმე, თუ რა ვიცი რა გინდათ ის უწოდეთ. ნამდვილი დღე არის ხალხო, ჭამ ერთსა და იმავეს და ჯერ არ მომბესდა. ჯერ მარტო არ მომბესდა. ეგ არის რა ზოგჯერ ამის გაკეთება ძალიან მიზარება, აი ჩემი თავისთვის მიზარება. მივითვლე ხოლმე? მარტო მივითვლე ხა, არ დაგსვამს და არ გაყურებინე თუ როგორ მივითვლე. ესე. ხოდა? მივითვლე და მერე მოვარ. მოვარ. ნაგერეს თენიც აპორიდე გამომართვი